პროკურატურა აცხადებს, რომ ვალერი გელაშვილის ცემის, იმედისა და გაფლანგვის საქმეებზე მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ საკმარისი მტკიცებულებები აქვთ. ისინი უცხოელი ექსპერტების დასკვნებზე აპელირებენ და ამბობენ, რომ სწორედ ამ დასკვნების მიხედვით წარედგინა ბრალზე ქვეყნის მესამე პრეზიდენტს. რას აცხადებენ საგამოძიებო უწყებაში და როგორია მიხეილ სააკაშვილის გუნდის პასუხი ბრალდებებზე? გიორგი კუჟინაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. ვალერი გელაშვილის გაფლანგვისა და ტელეკომპანია იმედის საქმეზე უცხოელი ექსპერტების მიერ ჩატარებული დასკვნისა და ასევე მტკიცებულებების საფუძველზე მოხდა მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება. ამის შესახებ გენერალური პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი საპროკურორო ზედამხედველობის სამართველოს უფროსმა ლაშაც კვიტარიამ განაცხადა ინტერვიუ კვირის პალიტრამ ჩაწერა, რომლის ნაწილსაც ინტერპრეს ნიუსი ავრცელებს. ასევე პროკურორი ამავე ინტერვიუში მარტავს იმასაც, რომ აღნიშნული დასკვნები ჩატარდა ობიექტურად და მაღალკვალიფიციურად. ის საუბრობს რამდენიმე ქვეყნის ექსპერტებზე, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ექსპერტების ჩართულობაზე მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. პროკურატურისთვის, როგორც სრულყოფელი და ობიექტური გამოძიების ნეიტრალური გარანტორისთვის, მნიშვნელოვანი იყო უდიდესი საერთაშორისო გამოცდილების მქონე ექსპერტების შეფასება მიმდინარე გამოძიების თაობაზე, მათი თვალით დანახული პერიპეტიები. საერთაშორისო ექსპერტების დასკვნები სამივე საქმეზე ცალ-ცალკე გაიცა. მათი შეფასებიდან სამივე სისხლის სამართლის საქმეში არსებული მტკიცებულებები ქმნიდა მტკიცებულებათა საკმარის სტანდარტს მიხეილ სააკაშვილისა და სხვა პირთა მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დასაწყებად. და რაც მთავარია, საქმის სასამართლოში წარსადგენად. ექსპერტთა მიერ საქართველოში დაიგეგმა არაერთი ვიზიტი. 2014-15 წლებში ხსენებული ექსპერტები დეტალურად გაეცნენ ყველა სისხლის სამართლის საქმის მასალას. პროკურორის ამ განცხადებას უკვე მოჰყვა შეფასებები ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ინტერესების დამცველების მხრიდან. ადვოკატები უცხოელი ექსპერტების ამ დასკვნას აყენებენ ეჭქვეშ და აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ ექსპერტებს გადაუხადა თანხა და მოაწერინა გამზადებულ დოკუმენტზე ხელი. ამის ეჭვს კი ადვოკატებს ის უჩენს, რომ ექსპერტები ჩამოვიდნენ მხოლოდ მცირე დროით და, როგორც ადვოკატები აცხადებენ, ამ დროის მონაკვეთში ისინი ვერ მოასწრებდნენ საქმის მასალას სალების სრულყოფილად გაცნობას. ესენი არიან ყოფილი პროკურორები, ყოფილი ადვოკატები, საუბარია სამ პირზე და ეს არ არის ახალი ინფორმაცია. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მიხეილ წინააღმდეგ დევნა დაიწყეს, მაშინ უთითებდნენ ამ დასკვნებზე. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ დასკვნებში არაფერი არ არის მიმოხილული. ეს დასკვნები თავიდან ბოლომდე იმეორებს პროკურატურის ბრალდების შესახებ დადგენილებს. ეს ექსპერტები, როდესაც მოიწვიეს მათი მოწვევიდან მათ მიერ ამ ეგრეთ წოდებული დასკვნის გაცემამდე დროის ისეთი მოკლე პერიოდია, რომ შეუძლებელია ფიზიკურად გაცნობოდნენ ამ ათეულობით ტომ საქმეს. უბრალოდ დაახვედრეს დოკუმენტები, გადაუხადეს ფული და გააცემინეს ეს დასკვნა. ეს ყველა ძალიან კარგად გვესმის. მაშინ, როდესაც პროკურატურამ დაიწყო მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის დევნა, საგამოძიებო უწყება თავიდანვე აპელირებდა უცხოელი ექსპერტების დასკვნებზე. თუმცა ნახეთ, საერთაშორისო თანამეგობრობის გამოხმაურება მიხეილ სააკაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით, ისინი შეშფოთებას გამოთქვავდნენ. უკვე მეათე დღეა, რაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას მიმართავს. ის რუსთავის ნომერ 12 პენტენციურ დაწესებულებაშია მოთავსებული. არაერთი მოწოდების მიუხედავად მიხეილ სააკაშვილის შიმშილობას არწყვეტს.